საქართველოს ბანკი ზრუნავს საკუთარ მომხმარებელზე. 100,000 პერსონალური მადლობა და სიგელი ქართულ ენოვანი Facebook-ის ყველაზე მეგობრული გვერდის არსებულ წევრებს. ჩვენ ვითვალისწინებთ თქვენ თხოვნებს და სწორედ ამიტომ პერსონალური მადლობის სიგელის მიღება უკვე საძიებო სისტემის საშუალებით არის შესაძლებელი. ამისთვის მხოლოდ საჭიროა რომ LiveG-ზე შევიდეთ და გვერდის მარცხენა მხარეს მაუსით დავაწკაპუნოთ საძიებო სისტემა ლუპაზე. ფანჯარაში მიუთითეთ თქვენი Facebook-ის იუზერი და პაროლი. ამის შემდეგ თქვენი პერსონალური მადლობის სიგელი გაიხსნება. აქედანვე შეგიძლიათ მადლობის სიგელის კომპიუტერში გადაწერა ან ამობეჭდო ან სულაც მეგობრებისთვის Facebook-ზე გაზიარება. თუ თქვენ ვერ მოძებნეთ თქვენი თავი, ესე იგი თქვენ არ ხართ გვერდის პირველ 100,000 წევრს შორის. ხოლო თუ კი ჯერაც არ შემოერთები ხართ საქართველოს ბანკის Facebook-ის გვერდ, შემოგვიერთდით და ჩაერთეთ ჩვენს მრავალფეროვან კონკურსებში. მიიღეთ მონაწილეობა დიალოგში და უბრალოდ ისიამოვნეთ ჩვენი გვერდის სიახლეებითა და სიურპრიზებით. ჩვენ გვქნით ყველაზე მეგობრულ გვერდს ქართულ ენოვან Facebook-ზე. 100,000 მადლობა იმისთვის, რომ შემოგვიერთდით. საქართველოს ბანკი.